מה שעשה צ'וייניסטו מרי האדמי, אני רומליץ, תביליסי דנחונשי, תאוויסי נבית גדה יצרה, כתחות מיוי סלמות פרלמנצ'י ואני חוניס מג'ורית הרוביס קנדידטי בטוני גיגי וגולאווה. אמר ג'ובה, אמר ג'ובה. לא לא, חר? אמר ג'ובה. מדלובה, מדלובה. שמי מסה לתמורת, מסה. אבא? აბა თავს როგორ გძნობ? ჩინებულად, ჩინებულად. ახან საქამდე ჩამოვაქცე. ისა, სულ ფიქრობდი როგორ დამეწყო შენთან ლაპარაკი რა? აბა რა მოვიფიქრე ვერაფერი. და მერე ვნახე შენი პოსტი Facebook-ზე. უ ბევრს ძალიან გამიადვილა ამან შენთან საუბრის დაწყება. შეიძლება ვნახოთ პოსტი? აბა ეს რომელია? აჰა. ეს ბაზარში ვართ მე, ბაქრაძე დათო და ელენე ხოშტარია. ჩვენ შევედით ბაზარში, ვესაუბრებით ხალხს, არის ჩახუტება. აი ადამიანები, ეს ყველაზე თბილი სიტყვა მე რაც მაქვს მოსმენელი, თავიდან ცოტა ვერ გავიგე რას ნიშნავდა და მე იმდენმა ადამიანმა მითხა უბედნიერესი ვიყავი რა. წაღმა გერონიოს. თავიდან დავიდნენ განსაკუთრებით ცოტა ასაკიანი ადამიანები და თუ ამაზე წვილ სიტყვას თქვენ იქ ვერ გაიგონებთ. ეს არის აი წვანეზე გევლოს, წარმატებები, ღმერთმა დაგლოცოს, ყველაფერი ერთად არის წაღმა გერონის. მოკლედ ესე წაღმა მივდიოდით, ვრონიობდით და ამასობაში დიდი დროშები იქითავ შემეორე შემოზაზული და მოდის დიდი დროშები. ვიხეთ, მოვიხეთ და აღმოჩნდა ჩემი კონკურენტი ქართული ოცნებიდან. ჭიჭინა და დიდი დროშები, აი მიტინგის დროშები რო არის, აი ფრიალით მოდიან ბაზარში. ვახ მეთქი რა ხდება ესა და ბოლოს აღმოჩნდა რომ ის იყიდა, რა ქვია, ხმელი სუნელი იყიდა ბაზარში. აი ეს ამბავი ხონდა, შეხვედრა ქონდა ესეთი პიკური შეხვედრა. და რა გაირკვა ბოლო-ბოლო, უნდებლარიენ შენფერი მაჟორიტარი ვანში და ხონში? ნუ ახლა მაგაც 28-ში გავარკვევთ და იმედი მაქვს რომ უნდებლარიენ, მაგრამ იმდენი წაღმა გერონიოს მითხრა იმდენმა ადამიანმა რომ ალბათ ბოლო-ბოლო წაღმა ვივლი ესე თქვა. ისე სიმართლე რო გითხრა, მაინც ბოლომდე ვერ ვიჯერებ. მართლა გადაეწერე ხონში? ებიჯო, გადავეწერე, აბა საკუთარ თავს ხომ უნდა მივცე ხმა. ეგე ერთი. მაგრამ მეორემ და მთავარი არის ის, რომ სხვა ამბავია აქა, რომ ის არის, რა ქვია, საქართველოში მე მგონი ორი რამის მიგრაცია ხდება. მერების და ხეების და მერების. ანუ ჩამოდიან, რა ქვია, თბილისის მერები მოდიან რაიონიდან და ჩვენ კიდევ ასე ვთქვათ, მივდივართ, ანუ მერების მიგრაცია ხდება და ხეების მიგრაცია. და ორი რაღაცა დადის მარტო ამ ქვეყანაზე. ერთი თბილისელი მერი ყავდა, ერთი თბილისელი მერი ყავდა და ისიც ხონში გადაეწერა, წარმოიდგინე. ბოდიში, საგეჭრებით რა. თქვენ დიეტა რო გქონათ, რომ ასწავლოთ? ჩემი დიეტა შეგიძლია მოიკითხო იქ მატროსოვზე. ჩემი ნივთები რო ჩავაბარე, დავტოვე იქ და რო წამოვედი დაიტოვეს იქ და ასე რომ შესაბამისად და უგულავა დიეტა 2 იხილეთ, ეხა ვანხონური იქნება, იმიტომ რომ ის ხო თბილისური დიეტა იყო. ის ახლა ფათ კარგად არ დამთავრდა, მოგეხსენება. ეხა იმედია ყვანის და ღონის დიეტა კარგად დამთავრდება. ასე რომ 28-ის მერე გამოიარე და მოგეხმარება. ციხის ამბავს მიუბრუნდეთ, ეგ ისეთი პერიოდია შენი ცხოვრების, რომ მაგას რო არ შევეხოთ, არ შეიძლება. მიიღე ხა, წუხარე და ტრაგიკული. არა, არ არის ტრაგიკული ციხე. ანუ კარგად გძნობდი თავ ციხეში? ნუ ხა კარგად, როგორ გითხრა, კარგად, მაგრამ. ისეთი შენიშნა მომეწირა ტრაგიკული სახელი. ციხეში, ხა ურთიერთო პატიმრებთან ერთმანეთში არ ქონია. ყველა ძინოჭკაში ვიჯექით. ხო. მაგრამ ადმინისტრაციასთან ძალიან ნორმალური, კარგი მეგობრული ურთიერთობა ქონდა. რამდენიმე ისეთი ცოტა სახალისო ამბავი იყო. იქ ეხა მაცივარი არ გაქვს, ტელევიზორი არ გაქვს და ესე ნელ-ნელა თუ კარგად იქცევი, კანონით ეგრეა, ნელ-ნელა გაქვს საშუალება რომ იყიდო. ხო. ხო და მოკლედ ეხა პირველი რა თქმა უნდა მაცივარი მინდა რომ ეხა საჭმელი არ გაფიცო, ანუ არ არის. ერთხელაც არის, რომელი 2014 ან 15 წელი აღარც მაქვს, მაგრამ წლები უკვე ერთი დიდი წლებია, ხო და? ხო და?
მოკლედ გარეთ მიტინგს ატარებენ ჩემი თანაპარტიელები და ერთი ამბავია, რაღაცა ამბავია და მე თავ ვერ ხვდები, იმიტომ რომ ამბავი მომდის დაგვიანებით რა. და მოდი დირექტორის მოადგილე და აუ მაცივარი არ გინდა რომ იყიდო, შეიძინო ლარიოკიდან. მეთქი როგორ არის და ამდენი ხანე მაცივარს ვითხოვ თქვენ. თურმე რა აღმოჩნდა, მეორე თუ მესამე დღეს იმ დღესვე მოიტანეს მაცივარი, თუ გინდა ფული მერე გადაიხადე, განვადებით იყიდე, ყველაფერი მოკლედ. იქაც არის განვადება. აი განვადა, აბა. ხო და ის რა ქვია, თურმე აღმოჩნდა რომ მიტინგია დანიშნული და ეს ირმა ინაშვილი პატრიოტ ალიანსთან გამოვიდა და უგულავა უნდა მოწამლოს სააკაშვილმა, ამით უნდა გააიმასახნას ამტუტო სიტუაცია. რაღაცები მოკლედ მოუბოდი არც ვიცი რა არის და საწყალეს ციხის ადმინისტრაცია შეიკრიბა ფიქრობს ეხლა როგორ შეიძლება მომწამონ და ერთადერთი ის იყო რომ სხვაგან უნდა შემინახა ეს საჭმელი ხო? ხო. შესაბამისად გადაწყვეტეს რომ სტრაფად მივცეთ ამ ოხერს მაცივარში რომ მაცივარი იქნება რომ ანუ ერთი მოწამლოს ის ის არა ესე მოვიპასო რომ ქალბატონი ირმა თუ უყურებს დიდი მადლობა მაცივარი თქვენს სინდისზე და თქვენი ქვენი დამსახურება. მე რა იყო ესეთი ამბავი რა. ზოგადად ეხა პატარა კუსკუსა ციხე მაქვს ის. ყოფილი ქალების ციხე იყო და ამიტომ შედარებით იქ რაღაც გამწვანებასაც დაინახა. მოკლედ ეხა ციხის კალობაზე მართლა როგორ სიყვარულით იხსენებს ვინმე ყუაში. ყუაში არ ჩაუდი. ხო და სად იყო და სად არისო ერთი დიდი ვირთხა შემოგვეჩვია რა. მოკლედ თხოვნა ესე თქვა ადმინისტრაციამ იმას აკვნათ რომ სველი წერტილი უნდა დაიქოლოს კოკაკოლას ბოთში ჩააცხწყალი ამოაყერავ ჩააგდე ზაგლუშკა არის ხოშიანი ვაფშე ვერავინ ვერ ამოიღებს იგი და დინოზავრი ვეღარ ამოხტება მოკლედ რა რა ვარია წარმოიდგინე ერთადერთი გართობა ციხეში რა არის დადიხარ წინ და უკან ოთახში წიგს კითხულობთ გადიხარ დადიხარ და მიხო ყოველ შეფა გამოხვალ ეგ არის გართობა მოკლედ რა პარასაში პარასაში მოკლედ რა გაიცენა გამოიცენა ეხა ყოველდღე ეხა მიდი და ეს აგლუშკა და დაგმანოვი ბოთლი ჩატო და მოკლედ ყველამ თავისი გამოსავალი ნახა რეჟიმის უფროსი ერთი მიყვება რა პრაგულკაზე რომ გავდიოდი აიო ბატონო ვანუმო რაღაცა მაგარი მოიფიქრავდა რა მოიფიქრა მისთანად ხო და მოითხოვაო თაბაშირიო და ისო რა ქვია ფქვილიო მერაბიშვილზე არის ხო თამაშია და ფქვილიო მერე მეთქი და არ ვიციო მე ვიცი ვირთხებს როგორ უნდა ვებრძოლო მოკლედ თამაშია და ვირთხო ის უნდა აურევია თურმე დაუდია იქა ემას უჭამია ვირთხას და ნუ მაინც ვერ მოერია რა თურმე მერე იქ დაატორტმანაო იქ მთელი ეპოპეა გვაქვს რა ვირთხს რა რა გასართო მეტი აფერი არა ერთმანეთს ამბებს ვირთხებს ამ ვირჩერებს ვირთხა ვიგებ თამამს მოკლედ ბოლოში ვერ მოერია რა ვერ მოერია ვანოს მეტომა არ გაჭრა. ეხა არის მიდიოდა ის ცნობილი თამაში 6-0 ბარსელონამ რომ მოიგო, სელტიკს მოუგო. მოკლედ მიდის თელი ძიხე უყურებს იქიდან გოლ ყირიან. ნუ რაღაცა ხმაური მესმის. მიდან პარაშადან. თურმე რა მოხდა მოკლედ ეს შენი ვირთხა ამოხდა. გარბის იქა თავისთვის მე ეს ბოთლს დაეჯახა ეს ბოთლმა დააცო ის და დამჭა ვირთხა იქა იმაში ერთ კვადრატულში დამწყდეული. ანუ ის რასაც ერთი წლის მანძილზე ყველა აი მოკლედ ომი იყო გამოცხადებული, აი ვირთხას უნდა მოკლედ დავიჭირე, მოკლედ ერთ კვადრატულში დამწყდეული მყავს. დაუკაკუნე ვეუბნები მეთქი აძბავ, მე ჩემი საქმე დავაკეთე, ეხლა თქვენ მიხედეთ აგერ თქვენ ვირთხას. მოეწყო იქ თურმე კონსილიუმი დიდი. და ფეხბურთის დასრულებისას, მაინც ფეხბურთს ეტყობა ყველა მოყურა. ფეხბურთის დასრულებისას მეუბნება ბატონო გიგი, ცოტახანი წამოდით ეხა ექიმის ოთახში და მაგას ჩვენ მივხედავ. წავედი ველოდები ერთ საათს მე ვბრუნდები ოთახში. აი მოკლედ ყველა წინ ყველაფერი არეულ დარეული. მეთქი რა იყო აქ ნაბუქოდონოსორს? აი რა წებო. აქ თურმე ისე მოკლედ გამოვარდეთ ეს ვირთხა და გამოვარდა ეს რა და ოთახიდანაც გავარდა საკნიდან. უფრო ზუსტები რო ვიყოთ ოთახი ხა ძალიან შერბილებულია. გამოდო მოკლედ ვიწრო დერეფანია და თურმე მორბის ეს მორბის და გონია უკვე სამშვიდობოს გავიდა და ერთ-ერთმა ახალგაზრდა ბიჭი იყო ეს ვინც რა. კაბათ ეტყვაში დაგონებული იყო მესის უყურა 6 გოლი როგორ გაიტანა რა ხია ისეთი ნასოკი ამ საწყა ვირთხას რომ გააფხობინა იყოს ის აუ ის საღამო იყო მოკლედ ის იყო და ეს იყო იმის მე რა ვირთხის პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ დასრულდა ერთი ვირთხა წავდეთ გასართობი და იმასაც ანასტატიკი აჰა სწორია ეგრე მოდი ერთი ვიდეო მოგიმზადეთ. სხვათა შორის თქვენი მონაწილეობით არის და ვნახოთ თუ შეიძლება. აბა მოდი ნახეთ რა არის. აა
ჩემი ძვირფასი ტრაქტორი. აჰა. თქვენ რო გონიათ, ესე მარტივი კი არ იცი რა. ერთი კვირა ხელები მტკიოდა ამის ტარები. ხო, აბა იცი რა რთულია. და რისთვის სწავლობდი გამაგებული? რა დაქეცე ბოლომდე? ბოლომდე არ არის აქ ვიდეოში და რა გაუში? კარტოფილი გაუში, ჭარხალი გაუში რა. კარტოფილი და ჭარხლის ქვემოთ. ქვემოთ. აი რისთვისაც ბიჯექი ვქოთ და იქონდა დამალული და ზუსტად 30 მილიონი. ეგრე მახსე. რო დამალული მქონდა. და თურმე არ არის. ნეტო. ვიღაცამ ამოთხარა და აი ეს ეძება, ეს დავდივარ, დავთხარე საწყალი ხონი და ვარ. ვა, თან ვარში ხო ვიცით არქეოლოგიური გათხრებია სულ. ხო. ისტორიული უძველესი არქეოლოგია ძველი კოლხური ისინი ამ და აი იქ მაგ და ვთხრი და ვთხრი. და არა, ფული არა. ისინი ვეძებ და ვერაფერი ვერ ვიპოვ. მოის ანუ საარჩევნო კამპანიისთვის ფული არ დაქვს, ჩა? არა, დავდივარ ეგრე ფეხდაფეხა და ესე რაღაცა მათხოვობ და ესე აი ეს დავდივარ და მაგაზეთები და ფეხდაფეხ დავდივარ, ეგრე ქვია. კარდაკარკი არა, ფეხდაფეხ დავდივარ და დავდივარ და დავდივარ, ვერ ვიპოვე ვერაფერი, კაცო, ვერ ჯერ ვერ ვიპოვე, ხო, საპრეზიდენტოსთვის იქნება ვიპოვე, ეხა ვერ ვიპოვე. არა, ისე მართლა სერიოზულად მაინტერესებს, ძვირი დაგიჟი და საარჩევნო კამპანია. არა, რა ძვირი, სადაა? სადაა? აუ, მართლა ვანელი გამხდარა, რა. ძაღლი ყავს, ხო, გიგი? ო, ჩემი ძაღლი არის ფაქტიურად ხონის ბაზარში, აი ერთ-ერთი ასეთი მოგო მაშინ მართლა იმაზე ვიყავ რაღაცებს საკედლე ვიყავით. აი ესე პატარა ლეკვი იყო, რომელიც გათოშილ და ეს მაჩუქეს მოკლედ. და რა ჯიში არის ეს ახლა? წუპაკი უჯი. მართლა. იგი მარა უსა. მარა ეგენი ყველაზე ჭკვიანები არიან, ხო იცი? ჭკვიანია შენი ძაღლი? უფ, ჭკვიანი რომელია? ჯერ პატარაა და იმაშვები, რა ქვია, ძირითადად ისეთი საყვარელია და ის რომ მუდის ისეთი აი რომ დაგინახავს ის ბედნიერებისგან იმსავს ხოლმე და მეძლე უთხარ ჩხუბს რომ მეთქი აი და რაღაცები და თურმე პატარა არ შეიძლება პატარა ლეკვთან ჩხუბი აი ესე აი რამდენად ჭკვიანი არის მაინტერესებს აი დაუშვათ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს გარჩევა შეუძლია ალბათ მაინც შეძლებს შეძლებს ხო ჭეშმარიტი ევროპელია ჩემზე ჭკვიანი კი ყოფილა. კარგი, მოსახლეობასთან როგორი ურთიერთობა აქვს? როგორ ხვდებიან ხოლმე? რავი, ძირითადად რავი ძირითადად ტკმივა, ცოტა გაურკვევლობაც იყო თავიდან, აი მას აი საიდან მოყვედი რა გინდა. ესე გამოიზა, მაგრამ ნელ-ნელა მე მგონი რაღაცა აი ბუნებრივად ჩავეწერე და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ. რომ მაგ შესაძლებლობა წავსულიყავი თბილისიდან, იმიტომ რომ ნამეტანი თბილისიდან უყურებს ყველა, მე ხა პროფესიულადაც ეგრე ვიყავი, მაგრამ ნამეტანი თბილისიდან ბევრი რაღაცა არ ჩანს. ამიტომ ძალიან ბევრი რამე შევიძინე, ემოციურადაც, ადამიანურადაც. მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ. სიმართლე გითხრა, რა თქმა უნდა, უფრო ბედნიერი ვიქნები თუ მოვიგებ და მოვიგებ იმედი მაქვს. აი მაინც ვანი და ხონი რატო გადაწყვეტე? ეგ ვაფშე ქართულ ოცნებას უნდა გითხო. ყველაფერი გავიგეთო, ცალკე ვანელები ძახიან და ცალკე ხონები. აი ერთად რანაირად დაგვაწყვილა ამ თავრობამ. აქეთ ვანია, აქეთ ხონია, შუაში ახლა სამტრედია. და მე მგონი მაგიტო გადაწყვეტე ვანი და ხონი სამტრედია რო ალყაში მოგექცია. ალყას უკეთეს აბაროს. ალადოს უჩალიცებ აბაროს. ალადოს ვაქცევ ამ ალყაში და სინამდვილეში მაგაზე მიდის თლიანად ისა რა, იმიტომ რომ ყველა წინა დებუტაციასაც მაგის ისო. რამე გინდა გაგიკეთოთო ვანელებს? არა, იმათ არ გაუკეთოთ, ორი ჩვენ თავზე. ის იმათ იქით ჩახვა ხონში და ეუნები. ოღონ ვანელებს არაფერი არ გაუკეთოთ და ჩვენ თავი ჯანდა. აი ეს კონკურენცია რაღაც ორ რაიონს, რომელსაც არც ხონია ერთმანეთთან შეხება, ეხლა არის გამძაფრებული კონკურენცია, არა? მე ორივეში ვაპირებ, რომ გავიმარჯვო. მაგრამ ფაქტობრივად ვაში იყო განსაკუთრებული. ნუ ეხლა აქ მაინც ხონელება მიმიღეს, როგორც ხონელი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქართული ოცნების ისინი იძახიან, რომ ეგ არ არის ხონელი, გაიძახიან, მაინც ეხლა ფაქტების ახეზეა, ბაბუა ბებია, იკაურია, ახსო თემი ნასახლარი იქ არის, ბაბუა ჩემი გდადიოდა ბავშვებს და ასე. ეხლა ვანი, მოკლედ გამოვდივარ ეხლა სიტყვით ვანში. აი მართლა ისე ცოტა უხერხულათად გძნობთ ამს, იმიტომ რომ სწორედ ძალიან თფილად მიმიღეს ბოლოს, მაგრამ თავიდან უხა წარმოიდგინე, თებერვალია, ცივა, მოდის ვიღაცა უცხო კაცი, რომელიც ტელევიზორში უნდა ხა თბილისი. მე თბილისის მერი რაღაცა პრედესტალზე იდგა, მე ციხეში იყო და უცფად მოდის მაგაც ოპოში და რაღაც აი ნიუასში კივით სიტუაციაა და უყურებს და ერთი მოხუცია ძალიან სანდომიანი კაცი და მეკურებს და
აი ჯარისკაცის მამაში რო არის. აქ რა მოგიყვანს? აი ვასროინო რო გავიყვანო. ძალიან საინტერესო ხალხი გავიცანი, ძალიან საინტერესო ადამიანები, ძალიან საინტერესო ბუნება. ისეთი რაღაცები ვნახე, რომელსაც ადამიანი შეიძლება მთელი ცხოვრება ვერ ნახოს. ასე რომ წადით ხალხნო ვანსა და ხოში. ბევრ კარგ რამეს ნახავთ. სიმართლე გითხრა რა წავედით? წავედით? ვიყავით ჩვენ, მე ეგეთი. აა თქვენ იყავით? კი. ვანი ხონი თბილისის კორესპონდენტი მყავს ხო? ხო და გავაგზავნე ვანში და ხონში. მოსახლეობას ვაჩერებდი და შენი საარჩევნო კამპანიის შესახებ უსვამდით კითხვებს. გაინტერესებს რას უპასუხობდნენ? რა თქმა უნდა. გიგი უგლავაპირებსო თუ გაიმარჯვა კაზინოები გადმოიტანოს ხონში. ამაზე რას ვთქვი? კაზინო არა, საჭირო ხონში ისეთაც ყობა რომ ვერყვება. მოთამაშეები არ გეკავს რა, კაზინო რა. ხონი თვითონ კაზინო არა, რაღაცა რა თუნდა კაზინო. ნამდვილად კაზინოს. ვაში გადაიტანოს? ხო, ყოველ მეტრი 10 ფაროსანაზე 5 ლარს დაურიგებ მოსახლეობას. ხო და აწყობილი ვარ, საფე ჩონგური. მე 100 მომკალი სამანტყულოში ვიზექი და მაშინ 500 ლარს მომწევს. გუმორის მერს. ბიუჯეტის ხარჯზე ჩამოვიყვან ჯეიზის და ბიონსესო. ო, ჯეიზის და ბიონსეს ჩამოყვანა საკმაოდ კარგი იქნება. ბიონსე და ჯეიზი ჩამოვიყვან. ხონში? ვაი მე სუპერია. სუპერია, ვაი მე. ვაი მაგას პატრონს უბედოს ამეთ. არჩევნებში გამარჯვა გიგი უგულავა ვანის და ხონის რაიონში და გახდა მაჟორიტარი დეპუტატი და დაამარცხა ქართული ოცნების კანდიდატი. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? არის ალბათ ხალხის გადაწყვეტილება იყო. როგორ მოგწონთ თქვენ ეს არჩევანი? რავი მომწონს მე მგონი, იმიტომ რომ ნატანჯი ბიჭია უგულავა და მე მგონი ის ტანჯვა უფრო კარგად გათავისებული აქვს როგორ ტანჯულობს ხალხი და ალბათ გამოასწორებს უკეთესობისკენ. რა უნდა ვანერს ხონში და ხონერს რა უნდა ვანში ხონში უნდა იყოს ვანერი ხონი ხონერი და ალბათ ერთი სიტყვით კაი შეიძლება იყოს რაღაც კუთხით. შეიძლება უარყოფითიც კონდეს ამ მოვლენას, მაგრამ როდესაც ოპოზიცია მოქმედებს პოზიციაზე და რაღაც კუთხით ჯობნის, ეს ჩემი აზრით რო არ არის სასიამოვნო. და ოპოზიცია უნდა შეახსენოს პოზიციას, რომ ისინი არ უნდა ექვემდებარებდნენ პოზიციას, არამედ ოპოზიცია. ამ ძალიან გაუკვირდება. ხონელებს პენსიას მოუმატებს 10 ლარს და ხონელებს 25. არა, მისი პენსია მჭირდება ჩვენ პენსია იყო 150 ლარის კარგად ყოფდით. მაგის მაგენის დაწესებული პენსია და ნუ ხარ გვატყურებენ. ხონელებს მოუმატონ 55-ზე. ხონსა და ვანშორის თუ იქნება, მეტ პენსია გადავსახლდები იგან. ხონელებს 25, ხო? სორია ეს. ალბათ ხონელები ჩამორჩენილია, ალბათ და ბიტო. ხო, გადახდებით ან ხონში. თქვენ ჩაგერიცხებათ 5000 ლარი. კი, დაოჯახდები. შემდეგ გავაყრები, ისე მოვიყვანე მე ხონელცოლს, მასაც გავაყრებ და ასე ავაწყო ბიზნეს რა, საერთოდ ბიზნესი ხარ? შარი დედა, ვანისო, ნურცხალი კიდე და ნურცვალიო. ნათქვამია. იგი უგულავა აპირებს გამარჯვების შემთხვევაში ბიუჯეტის ხარჯზე ვანიდან ხონის მიმართულებით სამტრედის ავლით გააკეთოს ველო ბილიკი. ორ შემთხვევაში ტიპინაცებს მოაჯობეს მილიონი წელი, მამა ბაზარი არ არის თო. ჯე ხოლჭედა. აი თანგას მიწა, მაგრამ რას ვერ აჯობებ და ყანა ვინა კიდეა ძიცო წაე თო. ვა! ბევრი მომხრე ყავს, როგორც ხედავ. ვთქვილობ. კარგი, კიდე ერთი ვიდეო ნახე მოკლედ. ისეთი იყო რა, გულზე მომხდა. Google Engine-ი გაქვს რა? რა? ამდენი ვიდეოები გინახია. აბა. ციხიდან გამოსვლის შემდეგ რა სიახლეებმა გაგაკვირვა? უფ! ბევრი, ზირთან ტექნოლოგიურმა. მაგალითად ეს სელფი ჯოხი რო ნახე. მერე სულ მესმოდა იქ რა, ტელევიზორში ## გაიზარდა. ასე მოგეიყოს #. გამოვიდა, თან იყო მესმის კიდე # რაღაცა, # რაღაცა და მერე ესე ცოტა მოკძალებულა, ჩუმად როევნებ. ეს # გამაგებინეთ რა არის. და მეორე იყო, ნუ ეს სელფი ჯოხი ხო საერთოდ, აი ესეთი მარტივი და გენიალური მიგნება. ორი რამე იყო, რამაც გამაკვირვა. აი ესე პორტალიტაში ორი სიახლე. სიმართლე გითხრა, #ი მეც არ ვიცი რა არის, თუ გაიგებ გამაგებინე. რაც შეეხება სელფის ჯოხს, მინდა გაჩუქო სელფის ჯოხი. ვა, ეს ჯოხი შენ
დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო გიგი უგულავა. აბა, მადლობა. მე აგერჩემ დაგიტოვებ და გაეცანი და დიდი მადლობა. ვანელები და ხონელები შენთან თუ მუშაობენ, დეპატიჟები ჩაბაც წამოდით არჩევნებზე. კარგად გიგი, მადლობა, რომ იყო სტუმარი. წაღმა გერონიო, წაღმა გერონიო. მადლობა, გაიხარე, გაიხარე. აბა დროები. გაიხარე. Oh, wow.